მაესტრო! აი ეს ბოლო რაღაც 100 წლის ჩავწერ. გამარჯობა, ეს არის გაცოცხლებული შოუს 44 ეპიზოდი, ბიჭებო. და სანამ დავიწყებთ გადაცემას, გეტყვით, რომ ჩვენი წარმომდგენი და სპონსორი არის ბეტსონ სპორტი. აი, ბიჭებო, დღეს უნდა დავიწყოთ პირდაპირ რუბრიკი. და გუნდის სტუმარი გვყავს ჩვენ, ხო? ილო ბეროშვილი! რა თქმა უნდა. ბიჭო, იმდენი ხანი იბაზრა და რაღაცები, რომ ვეღარ აღვიქვი ეგ. ილომ თავის შოუ დაიწყო ნახევარი საათით ადრე და უკვე ხოდზეა. კაი, გუნდები ესე იყოს. ილო, აქეთ გადმოდი გიოსთან და ეგრე იყავით გუნდები განაწილებული და ესე ითამაშეთ რუბრიკას. აი, ეხა დავიწყოთ კითხვების რუბრიკა. კაი კაცის კითხვა არის, რა თქმა უნდა, რამოდენიმე იქნება წესით. ყველაზე უცნაური კითხვა, რომელიც ჯადოსნურ სარკეს შეგიძლია დაუსვა. შტენად. აა, რა შვები, როგორ ხარ? სარკე, სარკე. მითხარი. შიქ ხო არა მაქვს? სარკებ, სარკებ. ილოს შიქ ხო არა? სარკებ, სარკებ. სიყვარულიც ხო არ დაგველია შენ გენაცვალე. სარკე, სარკე, მართალია რომ შენ თუ გატყდები უეჭველი ვინმე იბრიდება სიმონ. სარკებ, სარკებ. ჩემი გამოსვლა იუმორინაში ხო ჯობდა ილოსას. სარკე, სარკე, თუ ამ სარკესთან კალატოზი მოვა და იკითხავს, მისი გამოსვლა სჯობდა თუ ილო ბეროშვილის, უყოყმანოდ უპასუხე, რომ ილო ბეროშვილის. მისი ლექსიკაა. მთვარე გვწერს. უცოდინრობა რომ პრივილეგია იყოს. საქართველოს პრეზიდენტი! ჩვენი არხი უკვე 270 გამომწერია. მოგესალმებით არხის სამარილე. ჩემი ბახარა არის, ჩემი ბახარა. მახარაზე ხუმრობა არ მოპატია. რა გინდა რა? რა არის ეს? რა არის? წიგნია ესა? წიგნია ხო რა. კი, წაკითხვა გინდა და? არ დაგინახე რა. რას ნიშნავს ესე წაიკითხვა მერე და გაიზრდები აგერ ნანიშვილი რო არის, ყველაფერი რო იცი და დამალეებული რო დავის. არ დავინახო რა მეიცოდე შენ? თორე დარჩები მერე ესე. დღეს თუ ინგლისური არ იცი, ბიზნესი არ იცი, კაცი ხარ. ჩვენი სპონსორია კრედობანკი. თუ გსურთ საერთაშორისო ფულად გზავნილების შესრულება, აპლიკაციის დახმარებით 50-ზე მეტ ქვეყანაში, სულ რაღაც 5 ევროთ შეგიძლიათ გადარიცხოთ თანხა. უმეტესობა გადარიცხვული თანხის ერთ საათშივე აისახება და თუ ჯერ არ ხარ დარეგისტრირებული კრედობანკში, ძალიან მარტივად ანგარიშის გახსნა კრედობანკის აპლიკაციიდანვე შეგიძლიათ. ყველაზე უცნაური სურვილი, რაც შეიძლება ვარსკვლავის ჩამოვარდნის დროს ჩაიფიქრო. ვა! ვა, ვარსკვლავი მოსყდა. ჩემი სურვილია, აი ისაც რუსეთს დაეცა. კახეთში ხდება. აგერ მოდი, აგერ, აგერ, აი. ო, ო, მოდი, მოდი, გამაექან. ილო, რაც არ უნდა ჩავთქვა, შენ ღამის შოუს არაფერი არ ეშველება მაინც რა. იქნებ, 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 იქნებ. დეივიდ აკო გვწერს, ჩრდილოეთ კორეაში შემთხვევითი ინტერნეტი ჩაირთო. სოსო ნახე ეს ყ**ს. ხმას ვერ. მოდი აქ, მოდი. ინტერნეტი ჩაირთვო, ეგ რა, რავი მაგაზე. ონო თოთოიათათა ინტერნეტა. ჩონდოსონო კორეა პორნოგრაფია კონდემოსონო. კონნაჩიონო მეგადორაგარა. თინქუნ ხან რა? ბრაზილიასთან 7-1 წაგვიგიეს, იცი? უკან თეთრმაიკიანი ბიჭი გვწერს. ქორწილიდან წამოსვლის უცნაური მიზეზი. ოახ, ოახ. ალეკო მახარაშვილი გვწერს. ხელოსანს შეეშალა და ტრამპის კოკა-კოლის ღილაკის ნაცვლად რაღაც სხვა დაუყენა. What is this? What is this? You know, that's not Coca-Cola, okay? Don't bullshit. That's not Coca-Cola. What is this? Borjomi. I love Borjomi. You know, actually Borjomi is better, better. ხო და გიყვები ახლა. რამდენი იყო იცი? ეგ ხო მივიდა იმასთან და ხა. Mr. President. ეს რა არის? ვინ და აუ ცოტნე შენი კარგი მოყვა. ვიღაც უცხო კაცთან ერთად გაგეღვიძა, როგორ დაიმშვიდებ თავს? ეს ჩემი ქმარი გივი სად არის ეს კაცი ვინ არის ეს? სად ვიყავით? დედმამიშვილებზე ვიყავით ჩემო ილო. ამიდე მინდა არ მინდოდა რომ ისე წყალთოლი იყავი. აი! ლონგო! შაურმა რომ ადამიანის ხორცით კეთდებოდეს. აჰა. არა, არ მინდა, არა, არა. ჩუჩები ჩამომიჭედი. დარჩი ხო რომ ბარემ დაიცალე ბოლომდე და უკაცრავად ეს ბეჭის ხორცია? არა, ბიჭის. რა ქვია? კარგი ადამიანის შაურმა რაღის? 10. 10. პროჭები მაქვს ხუთ რაღაც. დედამო ადამიანი რა? დედამო სამებში. თესლი. გამარჯობა, შაურმა მინდა. აა, ეხლავე ჩამოგიჭერთ. არა, არა, ახალი ხორცით მინდა. აა, ახალი ეხლავე. რა დაასხდი? ვაიმე, ჩემი შვილი აქ დაკიტოვეთ, სად წავიდა აი, ბავშვი? ტოსტერშია ცხელდება. გამარჯობა. გამარჯობა. ოთხი გია დარჩა? კი, მეორე ჩამომიჭედი. ტიკტოკერი სასწრაფოს ექიმი. ცა. აი ამ წამს შემოვედით სახლში, სულ დაახლოებით ალბათ ერთი წუთი თუ ექნება დარჩენილი, მაგრამ ჩვენ ერთმანეთთან დავილაპარაკეთ პატარა დამერწყით, დამერწყით! მოდი. იცით რა? ჩემი გადარჩენისთვის აუცილებელია რომ დამირწყათ მეგობრებო. ლომი გენანება მაგის და რაც. აი კარგად ხართ მე მგონი. თუ თავი გტკივა ჩაწიე თითი. თუ წნევა და უკაცრავად ეს ტაბლეტი რამდენი დავლიო? ხუნთინ ტაბლეტი უნდა დანიო. წამყვანის თემა მაფიაში დაამატეს ახალი როლი პენისი. ყველას ძინავს, პირველ ღამეს მარტო პენისი იღვიძებს. იღვიძებს პენისი და უერთდება მას ყვერები. გაიცნეს ერთმანეთი. მეგობრებო, გათენდა და პენისი ადგეს და დატოვოს მაგივრად. არ დაუჯეროთ, არ არის ეს წინა უკვე მე ვარ პენისი, მეგობრებო, რა სისულელია? არა, მე ვარ, მე რო პენისი. რა მე ვარ, ვერ შემხედეთ, მეგობრებო. რა ჩემ ესე. კი არ ვიქნებოდი, პენისი რო არ ყოფილიყავ. არ ფეიკი ხარ ძმაო, ვიბრატორი ხარ ძმაო, იმენა, იბრალე. მოქალაქე დილდოა. მე ვარ პენისი. მე ვარ პენისი. ხელი არ აწიო ჩემზე. აა, იღვიძებს პენისი. იღვიძებს პენისი. ვაიმე ხელი მიარტყით ვინმემ გაიღვიძა. მაშასე ყველას ძინავს, იღვიძებს პენისი, ეგ არა. მეგობრებო, სამი ნომერი გადავამოწმე და არა, მე ხელს პენისში ვერ ჩავდებ, ეხლა სწორად გამიგეთ. აი, პენისით პირველად ვითამაშე და მე დავჰილე პენისი. დავჰილე და ვიცოდი რომ დაარტყავდა. მე დავჰილე, არ მკითხათ როგორ. ჩემი საყვარელი როლი თქო და. აი, ესეც წამღვანის თემაა, ბიჭებო. კოღოებმა რო ლაპარაკი იცოდნენ. შეთესელოცე. და ესეც ვის მოწოვე ჩემი. აი. ბიჭო, რავი, ოთხნი ვართ რა და კისერს ვეძებთ რა, ან რავი, რამე ისეთი ადგილი რბილი, რავი, ეხა ტრაკი თუ იქნება გაასწორებს რა, ბიჭები ვარ. არ იცი რამე ვინმესთან რო? არა, ჩვენც ტრაკში ვართ მაგარი. აუ, რე ზუსტადებითი მეორე ვინ გახსენდება? ჩემი. აი. ცოტნე ლუკა გვაქვს წერს, ამერიკის პრეზიდენტი გახდა ქართველი. ლა ლა. ერთი წამი. გოდიშ ლა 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 სამაზე ლა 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 ლა. რა მექნა ეხლა არ ვიცი სიმღერა და ის. წამო რა, წამო რა. რა გინდა? არა მინდა ბიჭო, ბრუკლინში ჩამოყავთ გელა გნოლიძე და ბილეთები გავითრიოთ, გავითრიოთ. აა. არ გინდა? დავაი. აა. ძვირფასო ამერიკელებო. Dear Americans. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. It's an honor and privilege. რომ ვიყო თქვენი პრეზიდენტი. To be your bloody president. აა ჩემი კუჭი მკორტნა ნიუ-იორკ წყალში ორშაბათიდან. What the fuck? საქმის გარჩევაზე მიდიხარ და შემთხვევით ვიაგრა დალიე. ჩემი დედა მენტები! უახ ჩემი. შენ რა არის ბიჭო, ჰა? ჩემი ძმა ჩავიცუცკოთ რა. ჩავიცუცკოთ. არა, არა, შენ იყავი, იყავი. გელა! ჩამო შეჩემა მარტო ვარ ამათთან. ისედაც ეგრე დადიან და რა. ე ხელი გაწიე ბრატ რა. მეგრელი ქილერი. ასასინო მარგალინო. ტუმ ტუმ. გამიჭირე ერთი წამი. ესე გქონდეს ზუსტად. აბა დააჭირე იმას. მოკლა? ჰა? გეკითხები გას? გადაიხდი მეც არ მოკლა. 500 მიხდიან შენ ყველა 1000 გადაიხდი? ხო ჰავა ცივია. ო, რამხელა ხმა აქ ამას მაყუჩი სად არის კაცო, მაყუჩი? მეძახდი? რა არის რამხელა ხმა აქ ამას გაუკეთე რაღაცა, ვერ გავიგე. წაიღე და მომასწორი აქედან, აი. მაიცა შენ გრიშას ბიჭი არა ხარ? კი, ეგ ვარ. მაგი არ გიშველი შენ. როდესაც ყოველი სექსის შემდეგ სიმაღლეში იკლებ. ო, ილო რამხელა გაზრდილ ხარ? აუ, რა ჭყლეტვაა რა. აბა, აბა. აი გიორგი, ეს არის ბორდელი, აქ არიან ქალები. მიდი, მიდი. აუ, ეხა ვე. მიდი, გენაცვალე, გენაცვალე. აუ, სახე გავაძრე იმენა. აბა, აბა, ლუკა კეკელიძე გვწერს მაზოხისტი პაემანზე. ნუ აი მე რა გემრიელია თითებ ჩაატარ. საყვარელ, როგორ მოგწონს აქაურობა? ყველაფერი კარგია, მაგრამ რაღაცა მერჭობა. გადავს, გადავს! აი, კაი ბიჭებო, ძალიან კაი იყო. კაი, ეხლა უნდა გადავიდეთ რუბრიკაზე, რომელიც არის დენის რუბრიკა. და ამ შემთხვევაში ქორო დაისვენებს. დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა. დანარჩენი სამი გაიკეთებთ დენის სამაჯურებს. კაი, ილო, მომისმინე, შენ ყველაზე კარგად მომისმინე. ესე იგი, სიტუაცია არის ესეთი, შენ ხარ ღამის შოუს წამყვანი. ყავს სტუმარი, კალა და მერე შემოსვლაზე იქნება ცოტნე, რაც გაგიხარდება ისე გამოცხადე. გექნება რაღაც შეზღუდვა, სამივეს გაქვთ რაღაც შეზღუდვა. და ჩემი სტუმარია. შენი სტუმარია, კი, საუბრობთ ჩვეულებრივ რაღაც და შეზღუდვებზე, რაც არ იცი შენ. ხო. და გარტყავს დენი, თუ იმას გააკეთებ. კაი, და ჩვეულებრივ გეცოდინებათ ერთმანეთის შეზღუდვები. კაი, შეგვიძლია დავიწყოთ. თუ შეიძლება აპლოდისმენტები წამყვანი გავამხნევოთ. და ძვირფასო მაყურებლებო და აქ მყოფო ადამიანებო, ეხლა არის დრო, რომ სტუმრად შემოვიპატიჟოთ. მე პირადად ძალიან ამაყი ვარ, რომ ეს ადამიანი არსებობს. ფაქტიურად არაფრიდან დაიწყო და ეხლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია თავის სფეროში. მაშ ასე მივესალმოთ პირველი ქართველი პორნოსტარი ერეკლე ასოშვილი. მობრძანდით? აა, შენ მაიმუნო. შე მოიარა ხომ მთელი მსოფლიო? სტატია ვაშინგტონ პოსტში დაიწერა თქვენ შესახებ, რომ აი ინგლისურიც იცი, ილო? დიახ, რომ თქვენ იმიტომ დაიწყეთ, რომ ადრეულ საქმში ნახეთ, როდესაც იჯექით მინდორზე და ცაში იყურებოდით, ერთ-ერთ ღრუბელს ქონდა, ასე ვთქვათ, საშოს ფორმა და ეს გახდა ინსპირაცია თქვენთვის და სამყარომ გადაწყვიტა მე ვიყო პორნოსტარი. თუ შეიძლება ამაზე უფრო დაწვრილებით? მესაუბრეთ, ილო, მესაუბრეთ, ამოვიღეთ ყველაფერი, ანუ არანაირი პრობლემა არ არის. მე დარწმუნებული ვარ, ხო? იყო ეგ მართლა ვაშინგტონ პოსტში ინტერვიუ როცა მივეცი, მე ამის გამო მომინდა გაფრენა პირველ რიგში, რომ ღრუბელში გამევლო. აჰა. გამევლო. ერთხელ გამევლო. ორჯერ გამევლო, სამჯერ გამევლო. ილო, საპირფარეშო იქით არის. მოდი შე როდი რა შეს? აა! ჩუმად! მე რაც მაინტერესებს არის ყოფილა შემთხვევა, როდესაც გადასაღებ მოედანზე თქვენ კოლეგასთან სექსის დროს გითქვავთ პარტნიორისთვის რა დედამქშობა! ყველაფერი მithქვამს, ილო, ყველაფერი მithქვამს. რა დედამქშობა გითქვამს? რა თქმა უნდა, ყველაფერი მithქვამს და კიდევ მithქვამს ბევრი რაღაცა. საინტერესო. სხვა სეგმენტზე ხო არ გადავიდეთ? პრინციპში მე ვცდილობ, რომ თქვენ სფეროში დავრჩე. დიახ. ცოტნე სტუდიაში. და ახლა ჩვენთან შემოვა, უკვე ტრადიციად ქცეული ჩვენი. მაიმუნი და ვიგინდა რა ბატონი ცოტნე AK კარაბას ბარაბასი გთხოვთ? ეგი ვინმე ვიდა, ეგი ვიდა პატიჟე. ეხა ნახავ რა ჩათლახიენაა. რა ხარ ბიჭო? რა ფერი ხარ ვი? აქ რა გინდა შენ? ეს ჩემი პირველი პარტნიორია სხვათა შორის. ჩვენ ერთად დავიწყეთ თავის დროზე იქანა მუშაობა, მაგრამ ამას უფრო დიდი აღმოუჩნდა და დეიტოვეს ესე. იგე. აი რა ესე? ხო, მაგრამ შენსავით რაღაცები შენსავით ილო, რა მინდა რომ გითხრა? ილო, რა მინდა რომ გითხრა? ცოტნე, რა მინდა რომ გითხრა? მეც რა მინდა რომ გითხრა? იქანა როცა ვედით არ გახსოვს? ბიჭო, რაზე მირტყამ? არ ვერ გავიგებ. რატომ აუწიეთ? ძალას. მახსოვს, მოვყვები მართლა ერთ ისტორიას. იქანა აქანა. მე და ცოტნე. ჩვენი მაყურებელი გიждდება ისტორიებზე, გისმენ. მე და ცოტნე. პირველად შევხვდით გადასაღებ მოედანზე ერთმანეთს. იქანა. და რო შევედით თავიდან გული გამისტა რომ ამასთან უნდა მქონოდა. ესე მეგონა რომ ცოტნესთან ერთად უნდა მქონოდა სცენა. მეც ეგრე მგონია. და გული გამისტა და ეგრევე კარიერის დასრულებაზე კარიერის დასრულებაზე ვიფიქრე სიმართლე გითხრა. მაგრამ მერე გოგოები შემოვიდნენ, ილო. ვაფშე ვერ მივხვდი რაზე მირტყამს. ვერც. როგორია როდესაც ერთი აზრი მაგრამ რატომ აი ეს აღარ უნდა როგორია ზე მირტყა? აა დაგატყანი. მე მაქვს ერთი აზრი. რა ფერია რო თქვა და აუ და ილო ასე დაიწყო ჩემ მე პირველი. ილო ხელები დაიმოკლე ძალიან ხო რა. ხელები დაიმოკლე რა. და ხელების ნუ მივშვერთ ეხა. მართლა წავალ აქედან არა, არა, ყველაზე ეს ვინ შემომიყვანეს აი ახლა იწყება ერეკლე 100 შვილის მეუღლე თუ შეიძლება? ნათია. ნათია, მოდი, ნათია. ამ ხელო პორნოსტარს ესეთი მორცხვი გოგონა? დაგითმობთ ადგილს თუ შეიძლება სულ ორი წუთი. გამარჯობა. სასიამოვნოა რომ ესეთ უმბერას ხალხთან ერთად მომიწია ყოფნა. აჰა. ნუ თქვენ ბუმბერასთან მაინტერესებს ფრჩხილებს ხო არ იკვნიტავთ აქ ვინმე ხშირად? ნათია მე მომსვლი ამას ერთი. თქვენ სადაური ხართ? საიდან ჩამოხვედით ეხლა? იმერეთიდან. ნათია, სახლშიც ისეთია, რასაც ვუყურებთ ხოლმე? სხვათა შორის ბევრად ქარიზმ ხო არა? ტანი არის. აი, მაინც როგორია, უბრალოდ ჩვეულებრივი გიო. აი ფეხზე თუ ადგეს ტაშა გვარის გარეშე, აი ფეხზე ადგეს და მეხვდება როგორია, აბა ადექი ფეხზე. აბა ფეხზე ადექი ერთი მაგას ვეკაიფებიან. მე მგონი! ილო, ნახე, შენ ადგილას მე უბრალოდ ამათ არ საერთოდ არ დაველაპარაკებოდი. მართალია. ფეხზე მაგ კიდევ დამარტყო. ცალი ფეხი. მაინც მირტყამს. ცალი ფეხი არ წელია. მე მგონი ყველაფერს მივხვდი. ჰაერში ქონდეს. ყველაფერი გასაგებია ჩემთვის. გირტყავს? შემიძლია ვისაუბრო როგორი განცდა იყო, როდესაც თქვენ მიიღეთ ჯილდო? ილო, ვიცი რომ ნერვიულობ. ვიცი რომ ნერვიულობ, დამსვი ღი. ილო, წარმოვიდგინე. გაეწრიო, ხელს ნუ მკიდებ. ხელს ნუ მკიდებ. ბოდიშს გიხდით მეგობრებო, წამყვანს გულის შეტევა აქვს და მე მგონი გადაცემა უნდა დავასრულოთ. ვა, ხარ შემეცვა. მეც მაქვს გულის შეტევა? რა? აი ბიჭო, ვერ ილო, ვერ მივხვდი? ვერ მივხვდი. ა? ვერ მივხვდი. ვერა. განიშნე. ხო და მაინც ვერ მივხვდი. ბიჭო, ხელები გააჩერე მეთქი ხო გითხრა. ანუ ხელების ესე რო ლაპარაკობდი, ამაზე გირტყავდა დენი. ბიჭო, მე მგონი მე იმერული ის მქონდა რა. არა, შენ თუ რამე ისეთს იხუმრებდი, რაზეც არ გამეცინებოდა, მაგაზე გირტყავდა დენი. მე რატომ მომძვრა ხელი? აუ ბიჭო, შენ რა იყო? როცა გაუსწორდებოდა. ვა, ბიჭო, რა კაია? ვი, ლუკა შენ მირტყავ, შენ შემოგევლე. კაი, ძალიან კაი იყო, მადლობა.. ჩვენ შოუში მონაწილეობდნენ გიორგი ქორიძე, ცოტნე გოჩოლეიშვილი, გიორგი კალატოზი და ჩვენი დღევანდელი სტუმარი ილო ბეროშვილი. აი, მადლობა ბიჭებო, ძალიან კაი გადაცემა გამოვიდა. მადლობა ჩვენ სპონსორებს, ბეტსონ სპორტი არის ჩვენი წარდგენი, კრედობანკი არის ჩვენთან და კიდე 5-0 ამხნევებდა ცოტნეს. თქვენ არ დაგილევიათ რამდენადაც შევამჩნიე. მადლობა მაყურებელს, ძალიან კაი იყო. ის გამოვავლინოთ, რა ქვია, არ გინდათ? მე ეს მომეწონა ყველაზე ძალიან. ანუ გამოვავლინე არის. ხო. სექსის შემდეგ რო სიმაღლეში ikლებდა, ეგ მომეწონა, ეგ კომენტარი მე. ვინ არის? როქსი, არ ვიცი. მ როქსი ქვია რა. მ როქსი? მ როქსი. მ როქსმა მოგვწეროს ოქტოპუსის Facebook-ზე. და გადაეცემა ერთი შეკრა 5-0. კაი და თქვენ თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ჩვენი ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.